გარემოს დაცვის სამინისტროდან გეოლოგი მერაბ გაფრინდაშვილი. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დიდი მადლობა ბატონო მერაბ, რომ გამონახეთ დრო და ჩაგვერთეთ. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მენელს. რა გახდა ტრაგედიის მააპროვოცირებელი, როგორ ფიქრობთ? 13-14 ივნისის ღამის საათებში თბილისის მიმდებარედ გაწელებული სიტყვა ტრაგედია. დიახ. კატასტროფული მოვლენა. დიახ. ხოლო და ხოლო გამპირობებულია ბუნებრივი ფაქტორებით. ეს არის ტერიტორიის სენსიტიური გეოლოგიური აგებულება. დიახ. რომელსაც დაემთხვა უხვიატესწორული ნალექების მოცვლა თოვლისა და ცეცხლის სახით. დიახ. რამაც გამოიწვია მეზოური ტიპის მეწყლის ჩამოქცევა წმეტი დეთანის ის სავალ ნაწილი აგრეთვე წმეტი ახალდაბის გზაზე. ეს ტერიტორიები არის სოფელ ახალდაბის მიმდებარე უბნები, მიმდებარე ტერიტორიები. ბატონო მერაბ, ესტაკადის მშენებლობისას შესწავლილი იქნა თუ არა მიწები გულდასმით? ანუ გარემოზე ზემოქმედების შეფასებამდე მოხდა თუ არა? რა თქმა უნდა, პროექტი არსებობდა, შესაძლებელი იქნა სიტუაცია. ახლა ისეთ ამ შეკითხვას მე გასულ გუშინ რამდენიმეჯერ გავეცი პასუხი. 1973 წელს, ოდესაც ეს ესტაკადები საერთოდ არ არსებობდა, ორჯერ ნაკლები ნალექი მოვიდა 260 კუბომეტრი წამში გაიარა მდინარე ვერეს ხეობაში. და მიუხედავად ამისა, მაშინაც ზოოპარკის ტერიტორია დაიწყო და კარგად მოიხსენება და მდინარე ვერე გადავიდა ზემოდან შეუერთდა მტკვარს. ასე რომ ეს რა თქმა უნდა გარკვეულწილად შეიძლება ვირაბდება მარტო წყლის ნაკადი რომ ყოფილიყო, სულთან წყლის ნაკადი. რა თქმა უნდა გაატარებდა, ზგირაბები გაცული იყო ამ წყლის ნაკადზე. ხარჯი იყო 300-წლიანი ხარჯი, ასე ვთქვა, 400 კუბური მეტრი წამში. ეს არის ძალიან დიდი ოდენობა წყლის. აი წარმოიდგინეთ მდინარე მტკვარი აი ზაფხულის პერიოდში რომ მოდის, ეს ოდენობა წყალი გაატარა მდინარე ვერემ. და მდინარე ვერეს ხეობა რამდენად იწვა ხეობა, კარგად მოიხსენებათ. შესაბამისად გამოიჭრა ესე ჩაიხერგა გვირაბები ამ ხელმცენარეულობით, საავტომობილო საშუალებებით და სამწუხაროდ ეს მიიღეთ ის დიდი და ყველაზე სავალალო და ტრაგიკული ადამიანის ცხოვრება, რომელსაც ნუ ბატონო მერაბ, თუმცა მდინარე ვერეს საფრთხებთან დაკავშირებით მრავალი წელია უკვე როგორც თქვენ თვითცნობილი, რატომ არ ხდება ზომების მიღება? ну, რა თქმა უნდა, ახლა იქ გარკვეულწილად არის აი პირდაპირ გეტყვით. დიახ. ჩალა-კალაპოტის ზონა ეს ეკუთვნის მდინარეს. დიახ. არ შეიძლება იქ რაიმე სახის ნაგებობების შენებლობა, ფარეხები, საცხოვრებელი სახლები, ეს უსისტემო თმიდიოდა ახისება. ნამდვილად გეტყვით, ასე ვთქვათ, მაგრამ ის რომ ჩვენ გადავაბრალოთ ხოლდემ ესტაკადას, ნუ ეს გასაგებია. იახ, ამ ესტაკადებისა და იმ შენებლობას არ იქნება მომართებული. ბატონო მერაბ, რამდენ ხანში ერთხელ ხდება ნიადაგის შესწავლა და ამჟამად ყველაზე მეტად სახიფათო რომელი მონაკვეთია? და საერთოდ რა საფრთხეები არის კიდე მოსალოდნელი? ეხლა ჯგუფები გეოლოგებისა და გარემოსეული სააგენტოს გეოლოგებისა და ჰიდროლოგების ჯგუფები მუშაობენ. ხდება ტერიტორიების შეფასება, დაძაბული სიტუაციები გვაქვს, რა თქმა უნდა, რაც მე მოგახსენებ იმ მიმდებარე ტერიტორიებზე. ეხლა სამკაციანი ჯგუფი შედის ცოტახანში შევა უკვე ახალდაბის ტერიტორიაზე, სოფელ ახალდაბის ტერიტორიაზე. სამკაციანი ჯგუფი გეოლოგების შევა ასე ვთქვათ, წმეტის ზონაში და იმ თავარ მეწყურ სეულზე და წმეტის მიმდებარე ძალიან ეს არამარტო ერთ ადგილზე მოხდა ეს მეწყული ჩამოქცევა პროცესი და საფოგაქტიურება. არამედ მიმდებარე ლოკალურ უბნები ერთი 20-25 უბანი, ყველა ეს უბანი შესაძლებელია. აქედან ამას გარდა ჰიდროლოგების ჯგუფები მუშაობენ უკვე აი სვანიძის ქუჩიდან ქვემოთ მდინარე მტკვრამდე, ასე რომ ეს შეფასებით სამუშაოები ძალიან აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს და შესაბამისად ეს სალიკვიდაციო სამუშაოები პრაქტიკულად 24 საათიან რეჟიმშია. ასე რომ უნდა ველოდოთ შედეგებს უმოკლეს დღეებში. ეს ზომები საკმარისია იმისთვის, რომ აღარ განმეორდეს იგივე? არა, განმეორე მე გეტყვით. ამ ტერიტორიაზე სადაც ადგილი ქონდა, რასაც ჩვენ საუბრობთ, მე კიდევ შემიძლია განაცხადო. მსგავსი მასშტაბის განმეორებას საფრთხე არ არსებობს.
Anu principi ეს ეს ამას გამორიცხავს, მაგრამ იქნება ცალკეული სერიოზული რეციდივები. Და ირკვა რომ განაშენიანება უწყობს ხელს ხომ ასეთი ტიპის პრობლემებს. ბატონო, ბატონო. განაშენიანება უწყობს ხელს ასეთი ტიპის პრობლემებს, ხო? ხო, ნუ რა თქმა უნდა, ხა ის ინფრასტრუქტურა ურბანული საკითხები გადასაწყვეტია ხალხში. ეს ძალიან დაძაბული სიტუაცია ამ კუთხით მეათ ვერის ხეობაში და შესაბამისად ამ ბოლო ელია მერის შესაბამისად სამსახურმა ძალიან აქტიურად ჩაეწეს ამ პროცესების მართვაში ჩაეწმენ და მე იმედი მაქვს რომ რაღაც გარკვეულ წილად დაშერეგებამდე მივალთ. ეხლა ყველაფერი მაინც დამოკიდებული გვაქვს უხეატოსული ნალექი მოცულა რა თქმა უნდა პროცესებს გაუკეთებს ისევ იმ მეტყობებს რომლებიც გააქტიურდა აქედან გამომდინარე ველოდებით, მაგრამ არა იმ მასშტაბით. ანუ რეციდივები მაინც ფიქრობთ რომ იქნება? ხო, ნუ რეციდივები იქნება, იქნება, ნამდვილად იქნება. ამიტომ, მაგრამ აქ არის ჩართულობა იგივე ზონაში, ბატონო მე ვუკაცრავთ რომ გაწყვეტინებთ, იგივე ზონაში თუ კიდე სხვაგანაც არის შესაძლებელი. არა, ეხლა მთელი საქართველოს მასშტაბით პროცესების გააქტიურება ჩვენ მუდმივად ველოდებით. ჯგუფები ეხლა დასავლეთ საქართველოში, 4 ჯგუფი დასავლეთ საქართველოში მუშაობს ერთდროულად პარალელურ რეჟიმში. ეს აღმოსავლეთ საქართველოს ჯგუფები მოხსენით, მონიტორინგი გახდება. და ჯორდენ მითუმეტეს ურბანულ ტერიტორიებს მიმდებარე ფართობებზე რა თქმა უნდა პროცესები მოსალოდნელია, მაგრამ მე ვიტყოდი რომ არა ისე მასშტაბური აღ. ხო, რა თქმა უნდა, ეს რაც ეხლა მოხდა ბერძები ძალიან მაღალ დონეზე მიდის სამუშაოები, ასე ვთქვათ, სხვადასხვა უწერების მიერ ახვედრილად ოპერატიულად და მე იმედი მაქვს რომ ეს კალიკულაციო სამუშაოები მაქსიმალურად მოკლეს პერიოდში დამთავრდება. ძალიან დიდი მადლობა. სამწუხაროდ, სამწუხაროდ ის ცვერტლი მას რა ვერავიცილებ თავი, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია რა თქმა უნდა და მე კიდევ ერთხელ უსამძიმებ გადაწყვეტ და ოჯახებს დიდი სიტუაცია გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მერაბ, გარემოს დაცვის სამინისტროდან გეოლოგი მერაბ გაფრინდაშვილი იყო ახლა პირდაპირ ეთერში.